ხეს დილის 9 საათიდან შემოყვანილი იქნა ორი ავადმყოფი მზია გოგალაძე და დავით მაღრაძე. დავით მაღრაძე შემოსული იყო თვითდინებით მზია გოგალაძე სასწრაფო დახმარების ბრიგადის მიერ. მათი მდგომარეობა გადმოცემით იმყოფებოდნენ საარჩევნო უბნის მიმდებარე ტერიტორიაზე, სადაც მოხდა გაურკვეველი აირის გაშვება, რის შემდეგაც დაეწყოთ თავბრუსხვევა, ღევინების შეგრძნება გულის ფრიალი საერთო სისუსტე. მდგომარეობა შემოსვლისას იყო დამაკმაყოფილებელი საშუალო სიმძიმეთაც ვერ ჩავთვლით, გაუკეთდათ ოქსიგენოთერაპია, ინფუზიოთერაპია, ნევროპათოლოგის კონსულტაცია. მდგომარეობა გაწევისას დამაკმაყოფილი იყო, მიეცა რჩევა დარიგება ტოქსიკოლოგის კონსულტაციის შესახებ. სულიყო სამი პაციენტი შემოსული, ერთი ქალბატონი და ორი ახალგაზრდა მამაკაცი. ქალბატონს აღენიშნებოდა მაღალი არტერიული წნევა და სტენოკარდიული შეტევა. იყო ერთი ახალგაზრდა მამაკაცი, როგორც თვითონ აღნიშნავდა, უცნობი აირით მოწამლული. და იყო მეორე სხეულის დაჟეჟილობით. და მათი მდგომარეობა როგორია ამჟამად? მდგომარეობა სამივე პაციენტი გაწერილია ბინაზე, დაკვირვების მიზნით დარჩა მოწამლული პაციენტი მალხაზიშვილი კლინიკაში დილამდე, ის დანარჩენი ორი სადღაც 1 საათში, საათ ნახევარში გაეწერა კლინიკიდან. დაახლოებით 12-დან პირველ საათამდე სროლის ხმა იყო. გადავიხედე აივნიდან მესამე სართულზე, მე7 სკოლასთან. ცხოვრობ მესამე სართულზე, გადავიხედე საშინელი ხმები იყო სროლის. და როდესაც გადავიხედე, დავინახე ფორმიანები, ისროდნენ სპეცნაზელები, ესე ამბობდნენ, ახლა მე არ ვიცი ღამის ეგნაში ვერ შევამჩნიე. და თქოს რომ სპეცნაზელები იყვნენ. ისროდნენ ამ სროლის შემდეგ რაღაც პერიოდი გაიფანტა, ხმარ ვიყურებოდით, რა თქმა უნდა, გვაინტერესებდა, გვეშინოდა. ჩვეულური მოსახლე ვარ, არავითარი არჩევნებში მონაწილეობის არც ყოფილვარ, დამკვირვებელი არაფერი, ჩემთვის ჩემ სახლში ვიყავი. რამდენიმე ხანში წვის შეგრძნება, სახლში წვის შეგრძნება გიგრძენი და საშინელი თავის ტკივილები, ყელის წვა და თქვენს რომ გაზი გაუშვის. იყო რაღაც ხმა და სუნიცხომ ვიგრძენი გაზი იყო სასწრაფოდ, შვილები მყავს სახლში, შვილი ბავშვები და მათთვის შევარდი რომ ჩამეკეტა, მაგრამ იქაც იყო სუნი. ო მე ვიყავი ძალიან ცუდად, ავრეკე სპეციალისტთან დათნობია, მან მითხრა რომ ეს იყო აუცილებლად გაზის მოტამვლის სიმპტომები. მოვედი და გამიკეთე შესაბამისი დახმარება.